რაგიჭდებათ ფეშენებალური საცხოვრებელი სახლის მშენებლობა ზამთარში? ფეშენებელური რას ნიშნავს, არ ვიცი. ფეშენებელური არის ეს 10,000 მხოლოდ ერთ ჭახში და თითქმის მილიონი მიწასა და მშენებლობაში. 8 საათზე ნახეთ სასამართლო კლანის ერთ-ერთი ბოსის გასაოცარი რეზიდენცია წავკისში. მოდით ერთად დავათვალიერო რომ თქვენი საცხოვრებელი სახლი. სხვა კითხვები არ გაქვთ? სახლში არ შეგუშვა, მაგრამ ჩვენ გადავიღეთ და თქვენ გაჩვენეთ სოფლიოში სახელგანთქმული დიზაინერის მიკაელ ანასტადიადისის ქმნილებებით მორთულ ინტერიერს, ტერასულ ეზოს, გრანიტის ბილიკებით, მოსამართლის საკუთარ საკალათბურთო მოედანს, აუს პანორამული ხედით და რომალ შადრევანს მამული შუაგულში. მილიონი ლარი გიორგი მიქაუტაძე საცხოვრებელი სახლის მხოლოდ მშენებლობა დაუჯდა თუ მისი კეთილმოწყობა? მარტო წლევანდელი შემოსავალი რაც იყო დაახლოებით 400-500,000 ლარამდე არის დეკლარირებული, რაც მაქვს და რატო ჩდება ეს კითხვები? საიდან თითქმის მილიონი მოსამართლეს მხოლოდ სასახლის მშენებლობისთვის? საქმეში ამჯერადაც პენსიონერი დედა ჩნდება. ბიზნესი აქვს დედა თქვენს? ბიზნეს ესე ვერ დავა. აბა რას დავარხოთ ბატონო გიორგი? რა აქციები აქვს და რა შემოსავალი მოსამართლის დედას, რომელსაც შვილისთვის ასობით ათასი შჩუქება მხოლოდ მაშინ მოუნდა, როდესაც საქმეში ფეშენებელური სასახლე გაჩნდა? ფარვაში დედა არ გეხმარება? მათემატიკას დავუმატეთ. რემონტსა და მშენებლობაში გეხმარებათ დედა? დღეს ექსკლუზიურად შაბათის ეთერში მოსამართლე, ვინც 10 წელის სასამართლოს მანდატი ატარა, რემონტსაც 10 წელი და მეტი მოვანდობი და ჯერ კიდევ არ დამისრულებია. მოსამართლე, რომელიც ამ საქმეს 25 წელი ემსახურა, ზოგჯერ ხუმრობ ხოლმე, ეტყობა მე ფულს ხალში ვყრიდი მეთქი, და კლანის წევრი მოსამართლე, რომელსაც საჯარო სამსახურის გარდა არასდროს უმუშავი არსად და თითქმის მილიონიანი ვილა წამოჭიმა. დანარჩენი თანხა როგორ მოაკროვეთ? 700,000-ზე ხომ უკვე ასოლი ხართ? ავეჯიც ხომ უნდა გეყიდათ, იქ ხომ უნდა გეცხოვრათ? როგორ მოაკროვეთ? შეადარეთ, შეაფასეთ და დასკვნები თავად გააკეთეთ. წერილი მიდა გაჩვენოთ, არ გეცნობათ, თქვენს ახალზე გამოგზავნილი წერილი ვიცე-პრემიერის მაგიდიდან პირდაპირ შაბათის ეთერში. ოკუპანტ ქვეყანას რაზე ელაპარაკებით? ჩვენ არაფერს არ ელაპარაკებით. როგორ? აი ფაქტი სახეზე. მთავრობიდან გამოჟონა დოკუმენტმა, რომელიც ადასტურებს ივანიშვილის ხელისუფლების და ომში ჩართული რუსული სახელმწიფო კომპანიის კონტაქტებს. იცით რომ ლევან დავითაშვილს პირდაპირი მიმოწერა აქვს მოსკოვთან, ბატონო ირაკლი? კომპანია, რომლის ბომბდამშენებზეც პუტინი წინა კვირას ვარჯიშობდა, საქმის დალაგებას საქართველოს ვიცე-პრემიერს თხოვს. რა უპასუხეთ? ჩვენ არაფერი არ გვიპასუხია. არ დაგიბრუნებთ ფიქრობთ? დავითაშვილის და რუსული სახელმწიფო კომპანიის მიმოწერის ჩვენს ხელში ჩავარდნა იმდენად მოულოდნელი იყო, რომ გაოცებას ვერც სამთავრობო უწყებებში მალავდნენ. სიმართლე გითხრათ, მეც გამიგვიურდა ეს წერილი რომ მაქია. წაიკითხეთ წერილი მოსკოვიდან 8 საათზე. ხო ხართ საქმის კურსში, თუ ერთპიროვნულად წყვეთს ამას მინისტრი? ნახეთ რა სთხოვს საქართველოს პირველ ვიცე-პრემიერს კომპანია, რომლის წარმოებული ბომბდამშენებით უკრაინულ ქალაქებს რუსეთი მიწასთან ასწორებს. რატომ მომიქვა ჩემი შვილი? რატო? 22 წლის ბიჭი საშიში ნარკოტიკის ზედოზირებით სახლში მკვდარი იპოვეს. საწოლის ქვეშ 100 კაცის დოზა ნარკოტიკი აღმოაჩინეს. საძინებლის ქვეშ რაღაცა მობილურის ყუთში. 8 საათზე ინტერვიუ ქალთან, რომელმაც დილით შვილი სახლში დატოვა, რამდენიმე საათში კი უთხრეს, რომ მკვდარი იყო. მაგას აქ ნაწვალები იმისთვის, რომ მოებრუნებია აქეთ. დედა ამტკიცებს, რომ მის შულს ნარკოტიკი ჩამოუტანა ქალმა, რომელიც წამლის რეალიზების ბრალდებით პროკურატურამ იმავე დღეს დააკავა. ერთობლივად იმავე საღამოს აფასოებენ დაახლოებით 100 პაკეტამდე ნარკოტიკულ ნივთიერებას. ნარკოტიკის 24 სამალავის მოწყობაში მაღალი თანამდებობის პირის შვილია ბრალდებული. დაკავებულია ბარიგობაზე. ლამაზად ლაპარაკობს. ასია დაკავებული. 8 საათზე ინტერვიუ პროკურორთან, რომელიც ამ სკანდალურ საქმეს იძიებს. ნარკოტიკული ნივთიერებები ამ საცხოვრებელ სახლში იყო ნამდვილად. თუ გამორიცხავთ რომ ამ გოგომ ჩაიტანა ნარკობარიგების სიკვდილის ბრიგადები თბილისში, სპორტსმენების რაზმი ნარკოტიკების დამტარებლებს ფულის სანაცვლოდ სასიკვდილოდ სცემს, თუ ამ დაკვეთას რეალიზატორები აძლევენ. ოჩი დავის სამსახურს ეძახიან, ფულს უხდიზე და შემიძი და ამარბირვე სამართვა ის კალახე. ახალი ფაქტები იმ უმძიმეს რეალობაზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაში დგას. ამ ქსელში ჩაითრიეს ასობით ახალგაზრდა. ხელისუფლებამ წაუყრუა და ამ პრობლემას ვერ ხედავს. ამ დროს მკვლელი ნარკოტიკით გარდაცვლილ ახალგაზრდებს ჩვენს ქვეყანაში ყოველ კვირას გლოვობენ.
ბანგლადეში და შემოტანილ არარეგისტრირებულ მედიკამენტებზე დაფინანსება როგორ გაიცემოდა? პროკურატურაშია გამოძიება და იქ შეგიძლიათ გააკეთოს. გადაყენებულმა მინისტრმა ონკოპაციენტები პანიკაში ჩააგდოს, საქმე პროკურატურაშია. ჯანდაცვას აქვს გამოკული. დღეს ნახეთ, რატომ იყო საეჭოის წამლები, რომელიც ხალხს გადარჩენის ბოლო იმედი ეგონათ. იმპორტირებული იქნა საქართველოს ბაზარზე დაშვების უფლების არ მქონე ფარმაცევტული პროდუქტები. თინათინ კაჭარავა, ვინ არის ბიზნესმენი, ვისაც ბანგლადეშიდან კიბოს წამალი შემოქონდა, რომელზეც ექს-მინისტრი ამტკიცებს, რომ საეჭოა. გავატანო თინათინ. აფთიაქი ედელვაისი ვაგზლის ბაზრობაზე და კომპანია ვილბი ფარმა. სამინისტრომ ჯერ მათგან ასობით ათასი ლარის წამალი იყიდა, შემდეგ კი თქვა, რომ საეჭოა და საქმე გამოსაძიებლად გაუშვა. სამინისტროს მიერ გაცემული გარანტიების საფუძველზე ევრი მედიკამენტია გაცემული. თუ წამლები საშიში იყო, მაშინ რატომ ყიდულობდა აზარაშვილის მინისტრობის დროს საქართველოს მთავრობა მილიონის პრეპარატს ონკოპაციენტებისთვის სწორედ ბანგლადეშიდან? ყველა ფორმა ასით არის შემოტანილი, საბაჟო ისე ვერ გამოატანს ვერავის. ხალხი კიბოს წამალს ქვეყანაში ქუჩა-ქუჩა ეძებს. დეფიციტი აღარ არის უკვე, ხონიდან ჩამოუტანეს ერთს. ადამიანები, ვისაც ეგონათ, რომ სახელმწიფომ წამლის ყიდვის ფული მისცა, მოტყუებულები აღმოჩნდნენ. მიბრძვით იმისთვის, რომ ჩვენი სიცოცხლისათვის განკუთვნილი ერთი წელიც გამოვგლიჯოთ ამათ. ვილები რაგბის სტადიონის ნაცვლად. ახან კლუბს ქონება ქონდა, გადაწყაროს ქონება გაყიდულიყო. ტერიტორია, რომელიც სპორტსმენებს სახელმწიფომ ლარად რაგბის სტადიონის ასაშენებლად გადასცა, გაყიდეს და ახლა იქ ვილებს სამოჭიმავენ. რაგბის მოედანი ლისეროდის იქნება. მე რაშუაში ვდაპირებ რაგბის მოედანს. ფედერაციის წევრი. მე დაკვირდი. სად უნდა წავიდეს ფული, რომელიც სპორტული მოედნის გაყიდვიდან ჩაირიცხა? კიდე სხვა რამეები არის მომწარი, პროკურატურა იყოს. დღეს 8 საათზე გიყვებით საქმეზე, რომელიც პროკურატურაში დევს, მაგრამ მიწა ლისის ტბის ნაპირზე, იქამდე გაყიდეს, ვიდრე გამოძიება შედეგს დადებდა. დირექტორიც ვიყავი, მაგრამ არ ვიცი ლის საბა წარმოდგენა. ნახეთ, როდესაც მორაგბებს სტადიონები არ ყოფნით, როგორ გაუყიდეს ტერიტორია კერძო ვილების ასაშენებლად. ეს იყო დღევანდელი გადაცემების მხოლოდ ანონსი. უფრო მეც ნახავთ დღეს საღამოს 8 საათზე.